მოიცა ვერ გეწევია და მიადო ბიჭო ვერ გეწევი ბიუჯეტურ მონტოებს რატომ არ განიხილავო რამდენიმემ დამიკომენტარა და აგერ ბატონო დამწყევი კლასის ბიუჯეტური მოტო მე ყველანაირი ტიპის კლასის ბიუჯეტის მოტოებს განხილავ მოკლედ წინა ვიდეოში მეგობრებო განვიხილეთ CF მოტო 300 ეს არის რომელიც იყო ამისი პატარა ძამიკო თუ დაიკო აღონთ ის იყო 1 ცილინდრიანი 300 კუბი და ეს უკვე არის 2 ცილინდრიანი დამწყევი კლასის სპორტ ბაიკი 450 კუბი. ზოგადად ამ ბრენდმა ხახნო ძალიან მალე გაითქვა ესე სახელი, იმიტომ რომ პირველ რიგში დიზაინი, მაგალითად მეგობარი მყავს, ვინც 40000 გაიარა ამის სტრიტ ვარიანტზე და ძალიან ყვაყოფილია. თან ხო იცი ჩვენ თა როგორ არის პატარა ქალაქია და ვიღაცას რაღაც რომ მოეწონება, გამძლეა, კარგია, კარგს ფიქრობს. მერე ყველა ვიცის ხოლმე იმის შესახებ, ან პირიქი თუ რაღაც ცუდია ყველა ვიცის მეორე დღეს, რომ ეს ცუდია და არ ვარგა. ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით დადის უამრავ CF მოტო ქალაქში, რაც იმაზე უნდა მიანიშნებდეს, რომ საკმაოდ გამომდგარი მოდელია. ეს გონია, რომ აი რახან ჩინურია, აუცილებლად ცუდი იქნება. არა და დღესდღეობით ყველაფერი ჩინეთში იწყება. ავარია კარგად აიწყოს, სადაც იწყება. ჩინური დაუძახეთ თქვენ და ამ დამწყები კლასის ბიუჯეტურ სპორტ ბაიკს აქვს ბრემბო სამხრუჭე სისტემა, სხვათა შორის. Ну, Brembo, амазе ро хас усвамесе. Ну, ту одесме дамждархарт мотозе, რომელსაც აქვს Brembo სამხრუჭე სისტემა და ნახეთ ის სხვაობა. რა ვიცი, Brembo ჩემთვის პირველად არის შეუცვლელი და წინ გვაქვს თუ არ მეშლება Brembo 320 მმ-იანი, უკან გვაქვს 230 მმ-იანი. ანუ ეგრე დავიმახსოვრე 3223. ნეტა სხვა რაღაცებსაც ეგრე კარგად ვიმახსოვრებ და ნახეთ ორბორბლიანების მატევა ქალაქში. დავაღწიოთ საცობებს თავი, აბარა. ხო და რას ვამდი? ხო, ნეტა სხვა რაღაცებსაც ცხოვრებაში ისე კარგად ვიმახსოვრებ და მეთქი, როგორც ვიდეოს გადაღების წინ ტექნიკურ მახასიათებლებს ახალ მოტოზე. წი რამდენი სამხრუჭე დისკი გვაქვს? ერთი ქონია, მაგრამ ერთი გვაქვს, არა უშავს. იყოს ერთი და ისიც Brembo ჯობია, ვიდრე ორი სამხრუჭე დისკი და არა Brembo. მე ამ ბოლო დროს ახლა ჩვენ ბოდიში და დუკატი დიაველ V4-ზე ყველა კუბია, ყველა სიმძლავრია მოტოზე რომ დავჯექი და იმას იმხელა სიჩქარეები ქონდა, ახლა იქიდან გადმოწყობა აქ ცოტა უცნაურია რა, ამას უფრო მოკლე სიჩქარეები აქვს და უფრო მალმალე უნდა ურთო, რა თქმა უნდა. ეს არ არის ნამდვილი კარბონი და არც მოველი, რომ ესეთ ბიუჯეტის ბაიქს ექნება ნამდვილი კარბონი. ძალიან მარტივი სამართავია მართლა. რაც მივეცი გაზი აი ამ ქალაქის პირობებში დამწყებისთვის იმაზე მეტი ძალაც აქვს, ვიდრე დასჭირდება დამწყებს. ახლა გულოსაც ვაჩვენოთ ეს მოტო, ჩემს მეგობარს, ჩემ ვიდეოებიდან ალბათ იცნობთ გულოს და თავისი აზრის გაგვიზიაროს. Bus lane-ზე არ შეიძლება თან პატრული. არ დავაჯარიმოთ კომპანია. ხო რაღაცაა, აი ნინძა 4-ს მაგონებს კი, უბრალოდ აღნაგობით და ვიზუალურად ნინძა 4-ი კიდე წაუსტრიტებს და ეს რაღაცა სპორტ ბაიკის ვიძეა, ასე ვთქვა. ეთის გამოცვლა, მიხედვა, ასე შემდეგ, რაც უფრო მაღალ კუბიანი და უფრო ძვირადღირებული ბრენდის ყავს მოკლედ. რა თქმა უნდა, უფრო ძვირი გიჯდება და ასეთი ეკონომიური დაბლ ბიუჯეტიანი ბაიკის მიხედვა უფრო მარტივია და მოკლედ დიდი და სერიოზული მოტოებისთვის
შეგამზადებთ და თან არ გაგიტყდება რა ამ ბაიკით რომ გამოხვალ ეხა მე ანუ ბევრი ის ვიცი რა ფსიქოლოგია ვესვის რა აი მაინცაბაიც უნდა დიდი რაღაცით დაიწყო რომ თავის მეგობრებს ყავთ ეს დიდი ვოტო და თვითონ ხო არ შერცხვევია მაგრამ კარგით რა თქვენი ასე ვთქვა თავგადასავალი მოტოზე არის ხოლო თქვენი თავგადასავალი და გირჩევთ რომ დაბალ ბიუჯეტიანი და პატარა მოტოცი განვითარდეთ ვიდრე რაღაცა ეგრევე დიდ დააძვირია შეეჭიდოთ და მე ნერვიულობა და თემები რა კონკურენტებს რომ გადახვევთ ხა KTM ძალიან კარგი ბრენდია მაგრამ 400 კუბში ყავს ერთ ცილინდრიანი მოტო და ერთ ცილინდრიანს ყველა ვარიანტში ორიანი მირჩევნია თან ეს ცოტა უფრო მასიური და დიდი მოტო ადამიანს რო უთხარ რომ 600-იანიაო და იჯერებს რა და ცოტა გაიმარია ჯერ კიდეც ისეთ ხალხთან ვინც აი თქვა არ ერკვევა და რო უთხარ რომ აი ლიტრიანია და იჯერებს რომ ლიტრიანი ხა მე წვავს ნაკლებს ეკონომიურია ხო მეგობრული მოტოა არ ცდილობს რომ გაგყლიფოს და გლეწოს მოკლედ კაი რამეა დამწყები რაიდერისთვის მარტივად სამართავია ვიზუალურად ძალიან ლამაზია კიდევ ერთხელ ეს პატარა ფრთები როა კაი ძალიან საყვარელია და სიმაღლეც საკმაოდ ნორმალურია გამას ექნება 1.76 სანტიმეტრი მოუფრინა ძალიან საყვარელი მოტოა რა ეხა ვიღაც შეიძლება აი ფიქროს რომ აი იმიტომ რომ თანამშრომლო მოტოლენთან და მაგიტო ცუცხ არ ვიტყვი მაგრამ ანუ რა უნდა ვთქვა აი ცუდი ვითხარით რა ახალი მოტოა 2 ცილინდრი ბიუჯეტური 400 კუბი 450 ბოდიში გამარჯობა წვანე აი თო დავიზარეთ აბა გავარდეთ მე ადამიანი არ ვიცი ვისაც მოსწონებია ქარხნული სარკე არ არსებობს ხო და შეუცვლით ბოლო-ბოლო და ეგ იქნება წვეტებს დაუყენებთ მოდაშიროა რქები და მაგრად მოუხდება ჩემი აზრით საქარემინა ცოტა ფართე და მაღალი რო გაეკეთებინათ კარგი იქნებოდა მაგრამ ქალაქისთვის ესეც ოკეია ძრავის ხმა ანუ ევრო 5 ევრო 10 რეგულაციებით არის დაშტამპული ეს მოტო როგორც ყველა ახალი მოტო და ვერ გაიგებ მოკლედ ანუ ყველა კუბიან მოტოს ერთი ხმა თითქმის 400 კუბიანსაც და 800-ასაც მიუხედავად ვაის რაღაცა ბოხი და კარგი ხმავს ჯერჯერობით ვიბრაციას მართლა არ შეუწუხები ვარ ხალხნა და აი 300 SR-ს მაგალითად ცოტა პლასმასის ბზუილის ხმა ქონდა ტემპერატურასაც გვიჩვენებს ეხლა არის თურმე 35 გრადუსია და დილა ჯე შევაჯამოთ მეგობრებო არის ძალიან ლამაზი ესთეტიური მოტო ბიუჯეტურია მძლავრია დამწყებისთვის რა ვიცი ყველაფერი აი ხა ტარების რეჟიმები და ტრექშენ კონტროლები და რაღაცები არ აქვს მაგრამ რა თქმა უნდა ABS-ი გვაქვს რაც თავარია წინაც და უკანაც ეგ ყველაზე მთავარია რაც მთავარია და რაც ჭირდება მოტოს ეგ აქვს რას მიბღუილებ აბა იქ ვერ შევა ვერანაირ თუ ვინა შეშედი გავიწე შეხო მიდი აბა არაფრის აი ვერ ჩენეტები ხედავ მაიტო არ შევდიოდი ეხლა დროა მოვიცვიოთ სუბიექტური აზრი ულამაზესი უმშვენიერესი გულოსგან გულო და მისი მეუღლე ლევანი ვიპოვე ორი ბორბლით და ძალიან მადლიერი ვარ იმიტომ რომ აი რა ვიცი უმაგრესი ხალხია რა უბრალოდ ლევანი დაგვემტრა კახეთში რომ ვიყავით უკანა გზაზე და რეაბილიტაციის პერიოდს გადის და ძალიან შეგვაშინა მაგრამ გადარჩა რაც თავარია და მალე გამოჯანმრთელდება ვიზუალურად რა სიტყვი სპორტული ვიზუალია ხო? ე პატარა მაგრამ დიდ კაცს გავს პატარა მაგრამ დიდ კაცს გავს რა კითხო ვერ გაატარებდა რასაო
Wow, გულო, დაიცა! Შეცელი! Ну, гвардей дал мне так отдать, да? ვიცი საერთოდ ამობრუნებული ვაქ ვაჯა. აცნა. ძალიან რკილად დადის. აი ძალიან რკილად. ეს ფუტია, ყველაფერ ამასთან შედარებით. ეს მინდა რკილია და ისე კარგად მოყვება. ისე კარგად მოყვება. არა, ძალიან კაია. საიდან გადაუღო, აღარ ვიცი, აქედანაც მომწონს. აქედანაც მომწონს, აი აქედანაც მომწონს. არ ჩანს, ძალიან მზეა ჭიტებს. მოკლედ, ამ მოტოს იმის გათვალისწინებით, რომ გაწევი ყოველი სპორტბაიკი, სიმძლავრე და უპატრობი და ასე შემდეგ, ჩემი აზრით ეკუთვნის რამდენი დაუწერთ 10-დან? ხო, კარგი, 8-ს დაუწერ. და მე ვიტყვი რატო, მე თუ მინა შეაფასე. იმიტომ რომ საქარე მინა ცოტა ფართე და ოდნავ მაღალი რო ყოფილი. მე ვაფშე არ შემაწუხა. ანუ ისე რა ეს ინდივიდუალურია მოვლენების თემა. კი, კი. ცოტა ფართე და ოდნავ მაღალი რო იყოს და სარკეებიც აი ცოტათი რაღაც ხვანაი რო იყოს. რა შეიძლება? ერთიც გემოვნების საკითხია ნამდვილად. სადავარ მე. აი, ვაში შეგვიფასე 10-დან. 10-დან რამდენი შეშე. ჩემთვის ესეა რა, ნუ საკაემნე და საკაემნე ცოტა ძალიან 400-იანის კვალობაზე თამამად შემიძლია 9 ქულაც მივცე. 10 რატო არა? ჰმ. აა, ყოველთვის უნდა დაიტოვა ხო, იცი, ის ერთი. აი, 10-დან 10 რო იყოს, რა უნდა ხო? ანუ მე ხო გეუბნები, გაასწორა ჩემთვის ვიზუალმაც, სიარულშიც ძალიან მაგარი, ძალიან კაი იყო რა. შენია. და წინ აი ეს ფრთები. მოკლედ მივცეთ რა 10-დან 10, რა დაგვიშავა. ძალიან კაი არ მართლა. ნახე როგორი საყვარელი ფრთებია. ძალიან საყვარელი. მოკლედ მეგობრებო, გოდიში, მაგრამ წუნი ვერ მოყვეთ ამ მოტოს თემანდელ ტესტრაიზე. რა. ესე მოხდა. ეს ჩვენი კიდევ ერთი წარმატებული ტესტ რაიდი. დღეს აი ცუდი რა ვთქვა მოტოზე. მართლა არ ვიცი, ნუ ერთადერთი, არა, ორადორი რაღაცა. ნუ ცუდი არა, ესეც გემინების ამბავი, აგერ გულოს ეგ საერთოდ არ აწუხებს, რომ ეს საქარი მინა ცოტა ფართე რო იყოს. კი, მე საერთოდ არ მომწონს. პირიქით უფრო მომეწონა. აი გულოს პირიქით უფრო მომეწონს, ანუ მისთვის როგორ უამაზესია, ჯეს ფრთები ღირს ყველაფერ, მარტო ეგ ნაწილი რო ავიღოთ, ეგ დეტალი რა ლამაზია, მე ორი ცილინდრია, 450 კუბატურა, 50 ცხენია, 39 თორქია. იმედია სწორად თქვი. მოკლედ, ყველაფერს აკმაყოფილებს, რაც დამწყები კლასის სპორტბაიკის რაიდერს სჭირდება. არ ვიცი, თუ შევადარებთ რაღაცა ძალიან ძლავ და 4 ცილინდრიან, 3 ცილინდრიან, 600 პლუს ბაიკებთან, ეს არ ქონდა არ იქნება სწორი, მაგრამ თავის კლასში იქიდან გავდინარე, რომ სიათ მოტო აკეთებს ძალიან დაბალ ბიუჯეტურ და მულაღაზეს მოტოებს უკვე კონკურენციას უწევს ძალიან ბევრ ბრენდს ბაზარზე.
მოკლედ მეც აღარ გავაგრძელებ, თქვენი აზრით მოინტერესებს ფოტოშორის კომენტარებში დაწერეთ, როგორ მოგეწონათ ეს მოტო ვიზუალურად, ასევე მობრძანდით მოტო ლენჩი გიორგი წერმალი 64 ნომერში, იხილავთ როგორც ამ მოდელს, ასევე ის პატარა ძამიკოს დევდევს, ამ მოტოს განხილვის შეიძლება იხილოთ არხზე და ასევე ყავთ მოტო ლენჩი CF მოტოს 800 MT adventure მოტოციკლი და ასევე სხვა CF მოტოს მოდელები. რა ჩვენ გავტესტეთ და ამათი ვიდეოები ვიდეოს არხზე. მოკლედ მე მგონია რომ ვაყურებთ დღეისთვის, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ძალიან გთხოვთ რომ დააწყეთ მოწერების ხილვას, გამოწეროთ ჩემი არხი, ძალიან დიდი მადლობა გულოს, მადლობა მოტოლეთს, თამშოვობისთვის, გეშვებით ჩემს ვიდეომდე, კარგად. კარგად.